Bevar inginerii, samto inginerii, ori mac șeideri arăvar.
და ასე რა არის გვიარდას და სადირიჟორო მაქვს საგუნდო დამთავრებული მაგრამ დღეს მაინც ვუშაობ ესტრადაზე აი როგორ გადაწყვიტეთ რომ ბავშვებთან შეგეძლო და ესეთი ანსამბლები რა მიკარნახეთ და ზიური გასაგებია ბურამჯაიანი და ის იყო შემთხვევით ავიდნენ გოგონების სცენაზე და მაშინ მოუვიდათ იდეა მაგრამ თქვენ ეს შემთხვევითობამ გადაწყვიტა როცა ზედაზედმიწა რეპეტიციობდა ანსამბლი ასეთი პიროვნება არსებობს და კაი ბიჭი ლევან ჩხეიძე კი ბატონო მასთან დავიწყეთ მუშაობა და შევამთავაზა რომ მოდი ბავშვები აი არიან ნიჭიერები და ხომ არ მოუსმენ ეს იყო პირველი ალიონი როდესაც ბავშვების ანსამბლი შეიქმნა ალიონი და ალბათ მახსოვს და რაღაც იყო ალბათ ეს წინასწარ რა ვიცი რომ ყველა ნიჭიერი ხუთი ბავში შეიძლება სასწაულოდ მე ესეთი ერთად ხუთი ბავში აღებული რა ვიცი ხო და რომ უნდა გვესწავლებინა ვიცი ქართველები ნიჭიერები ვართ ზარმაცები ვართ აი ეს ეს ფაქტია ხო და მოხდა ისე რომ თვითონ ჯერ მარტო უნდა გვესწავლებინა ინსტრუმენტები მაგრამ იმდენად ნიჭიერები აღმოჩნდა რომ გადავწყვიტე ეს ლევან ჩხეიძემ გადავწყვიტა რომ მოდი ხომ არ გავეკეთებია მაინც რეპეტიციობთ მაინც აღებული გვაქვს თქვა ოთახი ინსტრუმენტები არის გვეცადა ბავშვებზე აი მაშინ იყო ჩემი პირველი შეხება ბავშვებთან და როგორი წლები ესა ეს არის 82 წელი პიონერული სიმღერა გეკეთებოდა არა სხვათაშორის პირველიც დაიყო ჯაზროკში ეს იყო ბავშვების ლეგენდა ჯაზროკი. ეხლა შეიძლება ცოტა სხვანაირად ხმამაღლა ჟღერს, მაგრამ ესე იყო. და წარმოიდგინეთ ბავშვები 7, 8, 9 წლის. რა თქმა უნდა, თავიდან იყო იმიტაცია, პაროდია, მაგრამ ძალიან ისე და მშობლების დამსახურება კიდე. აი ახლანდელი ანსამბლი ასეთი სახელით 3V 3V V მაგრამ V ქართულად V 3V კი არა ქართული იმით რო თქვა ანბანით ვინ ვინ 3V ა კარგია ხოლმე თან ახლა აუხსნათ ახლა ეს ეს აბრევიატურა გავხსნათ სამი და სამი ვაწაძეები არიან სამი ვაწაძე სამი დები არიან კარგად ვაჩვენოთ თუ შეიძლება ვაჩვენოთ აი ეს სამი გოგონა ხო სახლში რა შეიძლება იქნება ამოთან ხო აი აჰა დემიშნელები და არის ხო თამუნა ნინო და თეთი ვაწაძეები თეთილი მოგეთ სამი ვინის შესრულებით მოგეთ მოგისპინოთ ახლა ჩვენ ერთი სიმღერა მოგისპინოთ და შემდეგ ვისაუბროთ სამ ვეს შესახებ
Dabrzandit, bavshebo, dabrzandit, didi madloba. Ese igi mshoblebze gavchertit, batono Roma. Mia, mia. Shemdeg, shemdeg, shemdeg. Samive. Sami da vatsadze. Da ak ekhla erti ojakhidan. Svatashoris minda aghnishno, ro es bavshebi marto ki amgheria. Instrumentebze ukraven, magra dges ekhla sashvoleba ar ari magis itore. Tamuna ukravs elektrogitaraze, Nino ukravs bas gitaraze da klavishebze ukravs teti. Evito meqo pirveli simghera gitaraze ro imgheres? Pirveli simghena ki Svatashoris. Da. Bolit kide erti simghera shevtavazot magulebs da mere erti საინტერესო კითხვა გქონდათ თქვენ და აბაქთხოთ Didi madloba, didi madloba. Ai ახლა ბატონო რომ მე თქვენ თქვენს პირ წარმოდგენილი სია აქვს. Აი ახლა ეს მუსიკა და ტექსტი ეკუთვნება ეგა კვარიაშვილს. Პირველი სიმღერა გოგი სიხარულიძე. Ესეგით თქვენ ფართო ურთიერთობა გაქვთ ამ პიროვნებებთან. Აგერ მაგალითად შემდეგი სიმღერა უკვე ნუზარ თუშიშვილი, აგერ თქვენი ახა გურიაშვილი, მერი დავითაშვილი, რომან გოშაძე. ო და ასე შემდეგ.
Tu șeșvirs didi khania. Ai alioni ro daviçqet, mașin gavitsandit. Tu șeșvili cer compozitori da es aravin ichnobda da sakmaot iseti simverebi moitana, ro ai ravici, da. Randeniț moitana, indeni simvera avirat. Da es simvere mere drota ganulobashi gadamushavda. Ახლა stile შეიცვალა, remixები გაკეთდა, მუსიკის ხმოვანებები უკვე შეიცვალა და აი ერთი და იგივე სიმღერა ყველა სტილს და ყველა დროს მოერგო. აქ მინდა აღნიშნო აი ბატონი ნუზარის აი ესეთი კარგი სიმღერები, რომელიც დროს და სტილებს უძლებს. აი მაშინ გავიცანით ეს ალიონის დროს ნუზარი. კეთილი, მოდით მაშინ ახლა მოვისმინოთ. Nu Să-ți plec, tolis pipkini.
დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ხო, ახლა აი ესე კითხვა იყო ჩემი, რომ პოეტებთან როგორ დამოკიდებულება გაქვთ მე, მაგრამ როგორ შეხედე ეკაკვალიაშვილსაც თავისი ლექსი დაუწერია გოგი სიხარულიძესაც და ნუძერ თუშიშვილსაც და მეც. ხო, აი მოვედით მთავართან, აი ახლა ბატონ რონა გოშაძის ნაწარმოები უნდა. ბატონიშვილის ლექსებს წერ, ხო? როცა გაჭირდება ისე რომ დარჩება სიმღერა ტექსტის გარეშე, იძულებული ვარ მე უკვე მარტო ვიმოქმედო. იქნებ ერთი სიმღერა ლექსი წაგეკითხა. ეს ერთ ხალხადა ვენამ წამისო, შეიძლება ეს სიმღერაც აკაპელა იყოს, მაგრამ უბრალოდ მე მაინტერესებს რა ლექსი ხარ წაგეკითხავთ ბატონო? ისე როგორც ახლა აი პოეტურ ამბავში ვერ წავიკითხე, მიჩენი ესე აკაპელა ვიმღერო. იმღერეთ ხარამე? ვიმღეროთ რა. მაშინ ერთ გიტარას ვინათქვამდი? კარგი, მაშინ გიტარა, მაშინ მანამდე. მან. სანამ გიტარას მოგაწოდებდეთ, ვიდრე გიტარას მოგაწოდებდეთ, ჩვენ ერთი ჩანაწერი კიდე გავუშვათ და ესე იგი ჩვენ ამით სადარი გულწრფელი. ერთი ჩანაწერი უცოცხლად მოიხარკეს მაყურებელმა, კარგად იცის, უბრალოდ თანხლებაა ჩაწერილი, იმიტომ რომ აქ გაგიჭირდებოდა გიტარების დემის ბალანსის სინთეზატორის ბალანსის შეხება, მაგრამ იმედია ამასაც მალე მივახცევთ და აი ახლა ჩვენ მოვისმენთ ბატონ რომა გოშაძის ლექსზე შექმნილ სიმღერას, თვითონ ავტორი ბატონ ჯობაა და ახლა ნახოთ ერთი აბა. ხოთ? Кесли, здравствуйте, Николай.
Da, scuata și oris, titon, mori de bulie, ta uita. Da, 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 am zis, da, da. Prumuz de otris. Mori de bulie, aru, cu asta. Da, vorbim de tot, vedi, zic, ne-mi da, da. Tavi stau zi la baraki masa aru, cu asta, amitom, ai ese, ciudili și acolo, ci s-am dus, alien, din sac mers, da, car sac mers, aia, cu sa-i memite, David, cu emitiru, misi, moța ferii. Este sana muzica ze David, ca plaparat, misi, moța ferii, gamuri ce vien, sau țaris, dilobit. Da, ai im ცხოვრების ეული წესი და ai იმ იმითი აღძილები რა თქმა უნდა ეს ოჯახიდან მოდი შეულები და ყველაფერი მაგრამ ძალიან დიდი დამსახურება ამაში რომ არ არის ერთაობები მარტო რომ ai გოგოები არის დიდი ბიჭების ვის საერთოდ სასწავლებელში ასწავლებს კიდე და აი ბევრი თაობები ყავს გაზრდილი ძალიან დიდი მთელი არმია არის ამ თაობების და ყველა მისი მოწაფე რომელსაც ერთი თვე მაინც უსწავლია რომასთან ყველანი საოცრად ai უკვე ესეთი და ჩამოყალიბებული ხასიათისა და ზდილობის კონები არიან უკვე ამისგან გამომდინარე. კეთილი ბატონო გოგი, შემაჩერებობა. აი ახლა რა ხარ მოწაფეებს ვსაუბრობთ. ზდილობიარები და კარგები რო არიან ეს დავიდან ვთქვი, მაგრამ აი ახლა გიტარასთან ურთიერთობაში გვაინტერესებს, მით უმეტეს არავით არ ჩანაწერი არ არის. პირდაპირ ეთერში არის. დიდი სიამოვნებით. მე მინდა აღვნიშნო მეორე მომენტი კიდე რა. აი ესეთ რა შხარობ რო არ დამავიწყდეს სამდენი ის რა ქვია, ნიმას გიტარასთან დამოკიდებული შემკითხეთ. Ota vitkui da gamzeleban gitaras praktikulat. Es gaqlavt is ganatleba romelsats roma izleba. Es icit ra ari, me vakvirdebi khshirat, me qvelaze arupi arian zalyan kari bavs sabavshi ansambleti zalyan bevri kargi sididre gvaq chvens kveqanashi, magra. Umetes tsilas supol arian gaqtvrilebi. Ისიც აი ესე უნდა გეჭიროს ხელი, ესე უნდა ფეხი წინ გაგუკდა და უკვე აი ეს გათვრთინა, აქ არ არის გათვრთინა, აქ მუსიკოსები არიან. ისიც აი ამაზე მინდა ხა სოცხლაში ასრულება ეს ბავშვები ამ სიმღერას, რომ აქ ის კი არ არის დაუშვათ, რომ აი თუნდაც აი რაც მე გასავლე ზუსტად ის დაუყარი. ას ესენი ჩამოყალიბებული მუსიკოსები არიან, შეუძლიათ სამხმაში სიმღერა გაშარონ, იციან აკორდები, სამხმონები რა ნოტებისაგან შედგება, იციან ყველა პოზიციები და ასე რომ დამოუკიდებელი ჩამოყალიბებული მუსიკოსები არიან ყველა, ვისაც კი რომას მუსიკალური სკოლა გაუვლია. დღეს ახლა აი ნათელ მაგალითს ნახავთ იმისა, რომ აი ეს ექსპრომტად არ იყო დღეს გათვლილი, მართალია გიტარები და ყველაფერი წამოღებული ყო, ეს მომენტი არ იყო, მე ქონდა კიდევ რომასთან ლაპარაკი რომ ამეთქი იმღერონ ბავშვებმა, მაგრამ
იმდენად ის პასუხის გულად არის თვითონ სპეციფიკის მიხედვით ახლა ესენი ელექტრო ინსტრუმენტებზე უკრავენ და აკუსტიკური გიტარაზე ახლა რა ვიცი გვაქვს აი ნახოთ ახლა მაშინ ყოველგვარი კომენტარის გარეშე ბავშვებო მოემზადეთ ხო Zahvaljujem.
Gedile, bavshebo vi redaktorebdet. Zamejerat rom zalyan sukhor, magra. Da. Randomime tserus gagatsot. Di. Mere bavshebs erti urs ar unda vatmoveno. Chto tsinga moiciet, de gverdze, nelego ukan ukan midia. Bolosva gadaesit baton robas, misi aksazadelebis sakhelit. Vaktant sertsuadzes samves tkenten ertat ulotsavs. Kvara salome kvaratskheliani gilotsavt. Dato berulava. O. Mobil Blues Band. Nu știu, le-am mai gândit ca să fie sam ves. Zeltpian Gogos. Clasa lui Sagan, de am gândit ca să fie Mihar Haranicha Gelișvili. Prima tandila Švili Givocevt, Mariam Nana de Badrić Hetijanebi. Baton Romas Mio Salnebit, samozdat Janic Levi Tineđere bi Sahelit. Ulocevt Baušeps. Baton Romas Nino Bliadze, Marika Gobeđišvili, Nino Gheorghe, Zalim Guparhart, Kledaș Kojenic, Gupi Sami V. Guparhart Guiamakevit, Hatuna Kartozija, Midieda, Sofiu Gașeci Ladzeevi, ta Zura Teuzadze Cert, Vcel Cerils. Roma, Minda Movigono, Șeni Dahmareba, Didi Mamulișvili, Sedișer, Karakanezis, Musicaluri Arhivis, Momzadevi, Sakmeși, Medinox, Misi Randenime, Simgheri, Șenspir, Dazrevul, Șesanișnav, Aranjirebe, Smare, Davasulep, Ida Vertov, Didi Madluba, Edișer, Edișer, Garabanzis, Tabanis, sunt Sevlebi, Sahelit, Zura Teuzadze. Pauze, bă, Rami Sporit, hodit, cu acest pedagog, Zebaton, Romaze, on s-o dat mama. Zeram, de repaș, care da, chi, odit, de la Twitter. Are cine da aici, mă rog, să se înscolbe Roma. Ah! Uite și ea, pe nepsal. Ii Twitter, am tu? Ai dreptul să cargă timp greșit, mi-am gonit cu ea, am eti ugă. Câte li bau șobă, mă mindea, tidi mă dobă, că dacă i-a dat, dacă i-a văzut, că zahval, scătoba, sveti scholoba, a i-a văzut madri, ar nu, aici e tidi bau șobă, ce rige, să ne mai dăpui, ar nu. Te mă mindea, a i-a văzut madri, uela, bau, tel sa cartulul, smo, pe nu dezda. A i-a tot kide verti, a se i-a dat urmit, i-a tot kide. Kide verti clipi, șef tavazu, a hlou pe clipi, am bau șobă, smo, nazile obiect, hot.